მიგერიას გარეშე. ჩვენთან არის მოსული სტუდიაში. შემოდი გრიგოლ. გავუშვი. რა თქმა უნდა, პასუხი არის ხელისუფლების შეცვლა. სწრაფად, რაც შეიძლება დაუყოვნებლივ, იმიტომ რომ ამ ხელისუფლების პირობებში ქართული არ გადარჩება, ვერაფერი ქართული ვერ გაიხარებს. ბრინკა, ბიჭო, იმენა ბრინკა, კაცი. გაჩა. აი იმენა, კაცი. ყველა მაგარი, იცი, დაუყოვნებლივ, ანუ ხვალ რომ მოხდეს, უკვე აღარ ვარ. დაგვიანებულია. ხვალ დაგვიანებულია. აი ბუკვალნა ხვალ რომ მოხდეს, ბუკვალურად ხვალ რომ მოხდეს შეცვლა და ეს მოვიდეს. არ მიიღებს, არ მინდაო იტყვის. ეხლა დაუყოვნებლივ. ეთერიდან. ეთერიდან, ეთერს გაწყვეტს და უნდა ჩაჯდეს სავარძელში. აი ვთქვათ, ერთ კვირაში უკვე всё, აღარ უნდა არა. აი ირაკლი კობახიძე და ვთქვათ მამუკა მდინარაძე უყურებენ ამის ეთერს და აუ всё, დაუყოვნებლივ. და ვინ თქვა? გრიგოლ მივდივარ, გრიგოლ გეგელია ამბობს, მივდივარ. არა, ძალიან მაგარი. აუ ბიჭო, გრიგოლ გეგელიას არ შეიძლება რომ შეუტიო, შეუღრინო. ბრინკა არის ჩვეულებრივი. თეიმურაზია ჯაყოდა. ხო და უკვე თეიმურაზ ხიდისთავი უკვე კარგად ჟღერს და რაც ჯაყობდა არ ქვა, ის დაუჯახო. ბრინკა. ბიჭო, მე მაინც აი არა, ნახე მარტო თეიმურაზი. უკვე ხო ხვდები რომელი თეიმურაზი. ხო, მაგრამ ბრინკა არ არის კარგი? მერე მოჯამაგირედ რო დაუდგა თავის ცოლის გამბახებელს. ხო. კაი ტიპია რა.